Ეს იყო ლიგარის შეხვდომა, მოვიწვია პარასკევს საკრებულოს დეპუტატები, რადგან წინა საარჩევნო პერიოდში ყოველთვის იყო გამგებლის განკარგულება, გამგებელი აცნობდა შესაბამის სამსახურს და ვფიქრობდი პირადად მე და ვფიქრობთ უმრავლესობა დეპუტატების ერთხმად დაუჭერთ ყველა მხარი, 24 დეპუტატი იყო მოიხსენებათ, რომ აუცილებელი იყო, რომ საკრებულოს მიიღო ეს გადაწყვეტილება, საკრებულომ დააცნობოს შემდეგ აღმასრულებელ ხელისუფლებას და აღმასრულებელ ხელისუფლებამ შესაბამის სამსახურს. აქ იყო კონკრეტულად საპრეზიდენტო არჩევნების წინა პერიოდში პროპაგანდა, აგიტაცია, თუ რომელ სახელმწიფო შენობებში შეიძლება ჩაატარონ, ეს ყველაფერი უსასყიდლოდ გადაეცემათ მათ, წერილობით უნდა მიმართონ მერიას და გამოუყვეფონ შესაბამის დროს.